სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი 6 ოჯახი მერიისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვს. სოციალურად დაუცველებს, უფასო, სასადილოებით, სარგებლობა, სურთ, თუმცა მიმართვაზე უარს ეუბნებიან. ისანი-სამგორის გამგეობის პასუხი: ასეთია-გაჭირვებულები უფასო სადილს მაშინ მიიღებენ, როდესაც რომელიმე სხვა ბენეფიციარი გარდაიცვლება. აი ჩვენი პორცია. ულობა. ეს უნდა ვიკმაროთ 2 დღე, 4 ადამიანმა. ამას რომელი იკმარებს? ერთი პური. 4 ადამიანმა 2 დღე უნდა იკმაროს. ეს ადამიანები თავს უმისამართო თბილისელებს უწოდებენ. ზემო ფონჭალაში ყოფილი სახმართველობის ავარიულ შენობაში 6 ოჯახი 2008 წლიდან ცხოვრობს. პრეზიდენტმა რო გამოაცხადა, ვიცო სახკარო ხალხია, შევიდეს. ფუჩაში ვათენებდი სადგურზე, როცავერზე პარლამენტის შენობის წინ. წვიმაში უბედურობაში. და მე რო დაიწყო, მე შემოეთაკა. და ცხოვრობთ ესე. გაჭირვებულა, როგორც გარეთაცვიებს, ეს ახიწვიებს. ექვსივე ოჯახი უფასო სასადილოში იკვებება, სადაც ორ სულზე მხოლოდ ერთ უფას ადილს იღებენ. მერიასა და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა პირობების გაუმჯობესება და საცხოვრებლის დაკანონება დღემდე ვერ შეძლეს. დახმარებისთვის საერთოდ საცხოვრებელზე და ყველაფერზე მოკლედ ალბათ ჩვენი განცხადებები დასტადასტა ალაგია იქ გამგეობაში გინდათ, მერიაში გინდათ თუ სუყველგან, მაგრამ იქნება, იქნება, გვეუბნებია. როდის იქნება? როცა მოკვდები, მაშინ იქნება ალბათ. ხო და მე აღარ მინდა, არც იკვდილმინდა და არც იმათი საჭმელი. განგებაში ვიყავი, ერთი ქალბატონი ლუბა იქა, სოციალურ განყოფილებაში. მე რომ მივედი უთხარი, ასე ორი ადამიანის პულოფას ვიღებ. 4 სული ვარ ოჯახში. რა ვქნათ? შემშელის ვიხოცებით, კაცო, ფეხზე ვეღარ ვდგებით. სანამ ვინმე არ მოკვდება, ვერ ჩაქსვამთ. ისანი-სამგორის გამგეობაში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან შესახვედრად ვერ მოიცალა სოციალური განყოფილების წარმომადგენელმა ლუბა ნასხაიძემ. გამგეობიდან თბილისის მერიაში გადაგვამის სამართეს, მერიაში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ გააკეთებენ.